გადაიცით წმინდა ნინოს სახელობის ნომერ მესამე საჯარო სკოლაში ხანძარი გაჩნდა. არსებული ინფორმაციით ცეცხლი სასწავლო დაწესებულებაში არსებულ სპორტულ დარბას გაუჩნდა. Ადგილზე სამაშველო ეკიპაჟი დროულად გამოცხადდა. სამუშაო პროცესში ვიყავით და როგორც ვიცი, ზუსტად არ ვიცი დანამდვილებით, სპორტული დარბაზის ჭერში დენი რამდენჯერმე მოვიდა, წავიდა, თქვა მოკლე გააკეთ, არ ვიცი მე ახლა მისი არა ვარ და დაგვიძახა დირექტორმა რომ დაცალეთ შენობაო და გამოვედით, მეტი არაფერი ვიცი. ცეცხლიან დაკავლიანება თქვენ არ დაგინახავთ? არა, დამინახავ ცეცხლიან დაკავლი. ეს იყო ძალიან სწრაფად ოპერატიულად ყველაფერი და ცეცხლი და რამე არ დამინახავ. მოსწავლები ხომ არ? არა, სასწავლო პროცესი დამთავრებულია. ჩვენ ვიყავით მუშაკ მდგომარეობაში მასწავლებლები. არა, არაფერი არ არის. თავისუფალია ბავშვი, ერთი ბავშვიც არ არის შენობაში. სკოლაში სამასწავლებლოში მუშაობდით და დაიძახეს გონი ხანძარია და გამოვიქეცით გარეთ. მეტი არაფერი არ მიქვს. დაკომლიანება ან რაღაც? არაფერი, აბსოლუტურად არაფრის სუნი არის, არ გიჩნდა იქეთ. ჩვენ სადაც ვიდეთ? ჩვენ სადაც მუშაობთ? შემთხვევის დროს სკოლაში დირექცია და პედაგოგები იმყოფებოდნენ. მათი ევაკუაცია დროულად მოხდა. ცეცხლის ჩაქრობის ღონისძიებებში რამდენიმე ბრიგადა მუშაობს. შემთხვევის ადგილზე ქალაქის პირველი პირები მივიდნენ. როგორც ხედავთ, მესამე საჯარო სკოლაში ხანძარი გაჩნდა სპორტული დარბაზის მხარეს. ჯერჯერობით დაზუსტებული ინფორმაცია არ გვაქვს, საიდან რა არის, როგორ. ლიკვიდაცია უკვე ფაქტიურად მოხდა ამ კანდრის. დაზიანება არ ამგონია რაიმე დიდი დაზიანება იყოს და ველოდებით ახლა საბოლოოდ დასრულება სამუშაოების და მერე გვეწოდინება საიდან რის გამო და რამ გამოიწვია. რა გახდა ხანძრის ზუსტი გამომწვევი მიზეზი, ამას გამოძიება დაადგენს.